Քան ուղղապես მე 900-ზე ბიძინა ივანიშვილმა დღეს ტელეკომპანია კავკასიაზე დავით აგუბარდიასთან გადაცემა სპექტრში მიიღო მონაწილეობა. გადაცემის დასრულების შემდეგ რამდენიმე წუთის წინ მან ჟურნალისტების კითხვებს უპასუხა. კითხვები ივანიშვილის არჩევნებში მონაწილეობას და თელასისა და ყას ტრანსგაზის ყიდვას შეეხებოდა. ჩემი განცხადება არ ნიშნავს იმას, რომ მე უარს ვამბობ არჩევნებში მონაწილეობას. მე როგორც ვიყავი და განაცხადეთ ჩემი კოალიციის ლიდერად მოგვიანებით ჩამოყალიბდება ბლოკი ბლოკის სახელი იქნება ივანიშვილი ქართული ოცნება მე ჩემი ლიდერად შეიძლება არ ჩავეწერო სიაში და არ ვიყო პირველ ნომრად ეს არაფერს არ ნიშნავს საქართველოს მოსახლეობას ექნება სწორებისთვის ყველაფერი და ბლოკის სახელი მიანიშნებს ამაზე კარგად. გავრცელდა ინფორმაცია, თქოს თქვენ იყიდეთ ეს ორი კომპანია თუ შეგიძლიათ ფილასი და ფასტრანსკასი. ხო, ნუ არც ერთის დადასტურება არ შემიძლია, მე წინასწარი განცხადებები საერთოდ არ მეყვარს. ბიზნესშიც არ არის ეს მიღებული, შეიძლება სადღაც რაღაც ინტერესი შემოუფისმა გამოთქვა, ეს არაფერს არ ნიშნავს.